საღამოშვიდობისა დღის მთავარ თემებს ეთუნა ინსპირველი გაგაცნობთ. ცოტა ხნის წინ მცირეწლოვანი დაჭრეს თბილისში პეკინის გამზირზე თვითმხილველების ინფორმაციით დაზიანებები მოზარდს ბასრის საგნით უცნობმა ქალმა მიაყენა. ამ დროისთვის მცირეწლოვანი საავადმყოფოშია გადაყვანილი და ექიმების თქმით მის სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება. არსებული ინფორმაციით ბავშვი მშობლებთან ერთად იმყოფებოდა, როდესაც თავდასხმა მოხდა. თავდამსხმელი ქალი კი ადგილიდან მიიმალა. ბავშვის დაზიანებების სახის არეში აქვს მიყენებული. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 117 მუხლის მეხუთე ნაწილით დაიწყო, რაც არასრულწლოვნის მიმართ ჯანმრთელობის განზრახ მძიმე დაზიანებას გულისხმობს. ჩადენილი დანაშაული 7-დან 10 წლამდე ვადით თავისუფლებას აღკვეთას ითვალისწინებს. უწყებაში ამბობენ, რომ მომხდარ ფაქტთან დაკავშირებით სამართალდამცველები აქტიურ საგამოძიებო მოქმედებებს აწარმოებენ. აფთიაქში შევდიოდი და დავინახე ბავშვი ცხვირზე დაახლოებით ესე ამ ხელადონეზე გადახსნილი, გადაჭრილი 3 წლის ბიჭი, სახედზეც გადაჭრილი და როგორც გავიგე, მშობლებს მიყავდა ჩვეულებრივად ასე იმებდა ოჯახის შვილს 3 წლის ბიჭს და გადაუსვა ვიღაც უცხო ქალმა სახეზე დანა უცებ ისე რომ ძალიან წრას, ვერავინ ვერ დაინახა, ვერაფერი, უბრალოდ სისხლი დაინახეს მშობლებმა და მამა გაიქცა, ის ქალი იქეთ გაიქცა და მამაც გაეკიდა, მე მგონი ზუსტად არ ვიცი, ამბობენ დაახლოებით 32-35 წლის უნდა იყოს ის ქალი სრული. ჩვენს კლინიკაში რამდენიმე წუთის წინ სასწრაფო დახმარების ბრიგადის მიერ მოყვანილი იქნა 3 წლის პაციენტი, რომელსაც მიღებული ჰქონდა ჭრილობა, ცხვირის ნაკვეთი ჭრილობა, ცხვირის ფუძეზე და მარჯვენა ყვრემალის არეში. პაციენტის ზოგადი მდგომარეობა იყო საშუალო სიმძიმის, კონტაქტური იყო ბავშვი, აყვანილი იქნა საოპერაციოში, ამჟამად მიმდინარეობს ქირურგიული ოპერაცია, უმუშავდება ჭრილობა და მოხდება ჭრილობის გაკერვა, არც ცვალია დაზიანებული, არის ბუძეზე, ღრმა ჭრილობა ცხვირის ბუძეზე და ყვრემალის არეში. ულოცავ პროკურატურას და სახელმწიფოს ტელეკომპანია პირველის შენობა გირაოს სახით შეიძლება ჩავდოთ, ამბობს არხის დამფუძნებელი ვატო წერეთელი. დღეს ავთანდილ წერეთელს სასამართლომ 9 მილიონიანი გირაოს გადახდა, დააკისრა და ქვეყნის დატოვებაზე შეზღუდვა დაუწესა. ეს გადაწყვეტილება თითქმის 3 საათიანი პროცესის შემდეგ მოსამართლე ეკატერინე კუკულაშვილმა დარბაზიდან გაუსვლელად იქვე 3 წუთში მიიღო. ბიზნესმენს თანხის გადახდისთვის 14 დღიანი ვადა აქვს. დაუსაბუთებელი მკაცრი უკანონო გადაწყვეტილება, რომელსაც აუცილებლად 48 საათის განმავლობაში გავასაჭირებთ, ამბობს ავთანდილ წერეთლის ადვოკატი. როგორც ბიზნესმენმა სხდომის დასრულების შემდეგ განაცხადა, არ ქონდა ასეთი გადაწყვეტილების მოლოდინი, თუმცა ავთანდილ წერეთლის თქმით მოსამართლემ თქვა ის, რაც დაუწერეს და აქვე აცხადებს, რომ თანხის გადახდას არ აპირებს. ავთანდილ წერეთელი საქართველოში გუშინ დაბრუნდა. ბიზნესმენს ბრალი რამდენიმე დღის წინ წაუყენეს. საგამოძიებო უწყება ავთანდილ წერეთელს TBC ბანკის დამფუძნებლებისთვის უკანონო შემოსავლების ლეგალიზებაში დახმარებას ედავება, რასაც თან ახლდა განსაკუთრებით დიდი ოდენობით შემოსავლის მიღება. საქმე, რომელსაც არც დაზარალებული ყავს და არც მომჩივანი, მაგრამ ყავს 3 ბრალდებული ბიზნესმენი, რაც ედავება გამოძიება ავთანდილ წერეთელს. დღევანდელი სხდომის და გადაწყვეტილების დეტალებს ქეთევან გრიგორაშვილი მოგვიყვება. დარბაზიდან გაუსვლელად 3 წუთში მიღებული გადაწყვეტილება, ისი მიხედვითაც ავთანდილ წერეთელს 9 მილიონი ლარის გადახდა 14 დღის განმავლობაში მოუწევს. ეს გადაწყვეტილება მოსამართლემ მას შემდეგ მიიღო, რაც მოისმინა პროკურორების პოზიცია ბრალთან დაკავშირებით და ასევე თავად ბრალდებულის ავთანდილ წერეთლის მოსაზრება, რომ მის მიმართ წარდგენილი ბრალი და დაწყებული სისხლის სამართლებრივი დევნა უკავშირდება მისი შვილის კუთვნილებაში არსებულ ტელეკომპანია პირველს. გამოძიების ვერსიით ავთანდილ წერეთელი ხაზარაძეს და ჯაფარიძეს ფულის გათეთრებაში დაეხმარა, თუმცა თავად ბრალდებულისთვის დღეს სასამართლო პროცესზე არავის გაუწია იმ კითხვაზე პასუხი, თუ როგორ უნდა გათეთრდეს თეთრი ფული, რადგან წერეთლის განმარტებით ფული, რომელიც მან მის მეგობრებს ხაზარაძეს და ჯაფარიძეს ასეცხა, მისი იყო და სესხის სახით ჰქონდა გამოტანილი, რაშიც უკანონოდ უბრალოდ არაფერია. შეთანხმების ამბები ავთანდილ წერეთლის ფაქტობრივ თქმულობაში არსებობდა კომპანია შეფესა სამგურიებმა სააქციო საზოგადოება TBC ბანკში წარადგინა მოთხოვნა სესხის გაცემაზე და თანხის მიღების მიზნობრიობად მიუთითა წვრილი ინფორმაცია საბრუნავი სახსების შევსება. მას შემდეგაც დანაშაულებრივი ჯგუფის წევრები ჯგუფურად მოტყუებდნენ მართლსაწინააღმდეგო დაეუფლნენ ბანკის კუთვნილ დიდი ოდენობით თანხებს, განიზრახეს დანაშაულებრივი თანხისთვის კანონიერი სახის მიცემა მისი წარმოშობის წყაროს განთავსების რეალური მესაკუთრებისა და მისი ნამდვილი ბუნების შენიღების მიზნით.
განზრახვის სისრულეში მოსაყვანად აუცილებელი გახდა ავტომობილის დახმარებით მიღებული თანხების კონვერტაცია, დანაწევრება და არაერთჯერადი ტრანზაქციების განხორციელება სხვადასხვა ფიქტიური ხელშეკრულებების საფუძველზე. დასახული ბიზნეს რეალიზაციისთვის ავტომობილის ფაქტობრივ მდგომარეობაში არსებული კომპანიების შპს სამგორიებისა და შპს სამგორი ტრეიდის ანგარიშზე თანხის ჩარიცხვის დღესვე შეთანხმებისამებრ თანხები დაკონვერტდა ლარში და გადაირიცხა მამუკა ხაზარაძის და ბადრი ჯაფარიძის იმავე ბანკში არსებულ პირად საბანკო ანგარიშს. ჩემო მეგობრებმა და უახლოესმა ხალხმა თხოვეს ის ფული პირველად მაგაში 7 მილიონი ქონა მიცემული, 6 მილიონი ქონა მიცემული, 5 მილიონი ქონა მიცემული, სულ არ დავაყენე, მაგრამ მე პროგრამები ჩემ მეგობრებს არა იმიტომ რომ მაგიდა კრედიტს ავიღებდი და მე ისინი დაფარებდი. არა მე ჩემი ფული ვასწრებად. და ისინი დაფარავდნენ თუ არ დაფარავდნენ ჩემს ძალიან მე უნდა დამიტანა. ბანკა უთეთებელი უნდა გადაგეცა ლაქსის ძაღლის ძირი. ეს უნდა ამ ისი ფიქრა ეს უნდა ეკეთები ეს უნდა დაეკეთები ასე ეს უნდა ამიკეთები ისინი არ დააქვია შეიძლება მეტყვი მე რას ვიქობი იმას ძიებას ვეთმარეთ და მე დოკუმენტი გამერაბო დავიღე კრედიტი ეს ჩემი ნება ეს დავიღე სამროების საშუალება 10 წლით ფინანსურად გასინჯა სამროების საშუალება ყველაფერი მოვიდა სამროების საშუალება ჩემი და ქონება წვედი გავასწრო კიდევაც ბიზნესში ჩავდო კიდევ და ყველაფერი 200 მილიონამდე ბურმა მქონდა პაიცანო მოსამართი იმიტომ დოლარზე დაბარა აფული გათრებაზე დაბარა უნდა გამოძება და ამიტომაც პაიცანო მოსამართი თეთრი პული გავათეთრა და მასალა როგორ გავათეთრა თეთრი პული არაჟენჩე და თეთრი პული გათეთრა ბანკის კრედიტი არის თეთრი პული მე ხوارცაცურო და შავი რაღაც გამიხიდია და შავი ჩუა ქეშარები და ამიცარა ოფიციალურად მოხდა ესურეთი ოფიციალურად გადაიწოდა ტელევიზიები და ვერ მიიღეს რით დაასაბუთა პროკურატურამ მეორე შუამდგომლობა, რომელიც ქვეყნის ტერიტორიის დატოვების აკრძალვას გულისხმობს გამოძიების დასრულებამდე. პროკურატურის თქმით, ავთანდილწერეთელი გავლენიანი ბიზნესმენია, რომელმაც ბოლო 10 წლის განმავლობაში 159-ჯერ დატოვა ქვეყანა და არსებობს საშიშროება, რომ ქვეყნის დატოვებით ის მიემალოს მართლმსაჯულებას, თუმცა ეს გარემოება გაუგებარი აღმოჩნდა თავად ბრალდებულისთვის, რომელიც გუშინ დაბრუნდა საქართველოში, მას შემდეგ რაც დაუსწრებლად პროკურატურამ ბრალი წარუდგინა და მისი მისამართი დაიწყო სისხლის სამართლებრივი დევნა. სწორედ ამის შემდეგ დაბრუნდა ავთანდილწერეთელი საქართველოში. დღეს თავად საკუთარი ნებით გამოცხადდა სასამართლო პროცესზე. სწორედ ამიტომ მისთვის გაუგებარია ის დასაბუთება, რომელიც წარმოადგინა დღეს პროკურატურამ, თუმცა ეს გარემოება არ აღმოჩნდა გასაკვირი და არასაჭირო ინფორმაცია თავად მოსამართლისთვის, რომელმაც როგორც გითხარით, გადაწყვეტილება დარბაზიდან გაუსვლელად მიიღო. საქართველოს სამეშოს ოფიციალური მონაცემების მიხედვით ავტომობილს 2009 წლიდან 2019 წლამდე პერიოდში საქართველოს საზღვარი გადაკვეთილი აქვს 159-ჯერ. რაც მეტყველებს მის საერთაშორისო კავშირებზე. აქ მხედველობა შემისწავლებული ის ფაქტორიც, რომ ავტომობილი არის გავლენიანი ბიზნესმენი და აქვს სოლიდური ფინანსური კაპიტალი. რაც ზრდის მის მიერ საზღვარგარეთ მარტივად დამკვირვების და სათანადო პირობების შექმნის შესაძლებლობას. ყოველივე ზემოაღნიშნულის გათვალისწინებით ბრალდების ხაზგასმით აღნიშნავს, რომ მრავალწლიანი დანაშაულის სიმძიმე ბრალდებულის მიერ საზღვრის მრავალჯერადი კვეთა, საზღვარგარეთ არსებული კონტაქტები და სოლიდური ფინანსური აქტივები მხედველობაში უნდა იქნეს მიღებული კუმულაციურად, რასაც მიჰყავართ გონიურ დასკვამდე ბრალდებულის მიერ გამოწვეულ პოტენციურ საფრთხესთან დაკავშირებით, რომ შესაძლებელია მან დატოვოს საქართველოს საზღვრები და თავი აადოს მართლმსაჯულებას. თუმცა თუ გადავიდეთ, არ გავიქცევი თუ ესეთი შესაძლებლობები მაქვს, მე როგორც ბატონი მიზახია 500-ს რა გამოვიკიდები, თუ რა გულით? აგერ მე გამიჭიროთ ხო? რა არის 500 მილიონი, 2 მილიონი? თუ არ გავიცე ისეც არ გავიცე, თუ გავიცე ისეც გავიცე. და 500-ი რა, მაგალითად აგულით. არის არ დააყენეს, ათმოყვა ხაზარი, ათბაზა არა. დანაშავე არა, დღეს იმით ჩავაბრუნე. Çünkü bir de mağdur sasamıyor. Sonra rağmen çabuk.
თუ ესე ცხოვრება მაქვს, რა უცხოეთში მე წამოვწვევი და რასაც მე მას გავაკეთებ და შენ ფარანა ამის უნაცვლად ჯერ 10 წლის განმავლობაში არაწყობი ინფორმაცია იყო. 120 არ იქნება, რატო 300 ჟილარი ქენ გაფრენჩავენ. რის საფუძველზე მოთხოვა პროკურატურამ გირაოს სახით 9 მილიონი პენსიაზე გასულ პირს. ეს არის მთავარი კითხვა, რომელიც დღეს ადვოკატმა პროკურორებს დაუსვა. ბრალდების მხარის ინფორმაციით 2017 წლამდე წერეთლის შემოსავალი 20 მილიონში ადგენდა, თუმცა რა შემოსავალი აქვს 2017-დან 19 წლამდე წერეთელს ამ კითხვაზე პასუხი პროკურორებს არ ჰქონდათ. მათი თქმით, დამატებითი გამოძიება არის ამის დასადასტურებლად საჭირო, თუმცა მოსამართლისთვის ამ გარემოებამ კითხვის ნიშნები არ გააჩინა. გარემოებამ რისი მიხედვითაც უცნობი არის გამოძიებისთვის რა შემოსავალი აქვს ბოლო 2 წლის განმავლობაში პირს, რომელმაც 9 მილიონი უნდა გადაიხადოს. იმ სახით რასაც არის წარმოქმნილი. სამდა კომპანია იქნა ჩამოთვლილი, სადაც ბატონ ავტოს აქვს ცნობილი მონაწილეობა და ამით დასაბუთებული ერთ-ერთი ფაქტის თანხა. თუ იქნა შესწავლილი ამ კომპანიების შემოსავლების ბოლოებში. დიახ, მოგხსენებ ეს ინფორმაცია როგორც შემოგოლეგამ განაცხადა, იმ საჯარო ასე ვთქვათ ინსტიტუტებში სადაც ინახებოდა, იმ ინსტიტუტებიდან არის ეს ინფორმაცია დათვალიერებული და წარმოდგენილი, იქნა ინფორმაციაც არის ეს კომპანიები არის მოქმედი, ეს კომპანიების არ არის მიბუჯირებული, არანაირი პრობლემა თუ ამ კომპანიების ფაქტურად საქმიანობა არაფონსებული მათ ლიკვიდაციას არანაირი პრობლემა არ წარმოადგენენ და მათი რეალური ქონებები რა ქონებას ფლობენ, რა აქტივებს ფლობენ, ამ ასეთი ინფორმაციის მოძიება, საქმე გამოძიების ჩატარება ჭირდება, ასეთი ინფორმაციის მოძიება ბრალდების მხარეს ამ ეტაპზე არახელისუფლება შესაბამისად ჩვენ წარმოვადგენთ ინფორმაცია იმ სახით, რასაც არის წარმოქმნილი. თავარი აქცენტი კიდევ ერთხელ მინდა გავაკეთო. თავარი აქცენტი არის ბატონი ავთანდილის შემოსავლებზე 20 მილიონზე მეტი შემოსავალი აქვს მიღებული 2017 წელს. შესაბამისად ეს აქტივი მას გააჩნია და ზუსტად ამას ეკუთვნება. არ შესწავლება ხო არა, მაშინ თუ იგერა. დიახ, არა, მეც ვიდასტურებთ, მე ხო ამ კითხვას არ ვარ ითხოვა. არ შესწავლება ბატონი ავთანდილის წერეთლის შემოსავლები 2017 წლის თებერვლიდან დღემდე. იმ წყაროებით, რაც წყაროებით ჩვენში გამოსვლა, ზუსტად ამიტომ არის 2017 წლის ინფორმაცია, რა შემოსავლების ფიქსირება ჩვენ შემოგვიყვება დაფიქსირებული. ანუ სწორად გავიგე პასუხი 2017 წლის თებერვლიდან დღემდე რა შემოსავლები ჰქონდა პირს, რომელმაც ახლა თქვენი მოთხოვნის თანახმად უნდა გადაიხადოს 9 მილიონი ლარი, 2017 წლის თებერვლიდან დღემდე რა შემოსავლები აქვს, შესწავლილი არ არის. იმიტომ რომ ასეთი ინფორმაცია ამ წყაროებში არ მიგზიებოდა, თუმცა 2 წლის წინ მას 2 წლის წინ 20 მილიონი აქვს მიღებული. 2 წლის წინ არა მიღებული. კი, ანუ უკანასკნელს ვამბობ 2 წელს. რაც მოუწევს 7-დან 17 წლის ჩათვლის. პროკურორი, რომელიც დასაბუთებებით არც სასამართლო პროცესზე გამოირჩეოდა, პროცესის დასრულების შემდეგ ჩვენ დამატებით კითხვებს არ უპასუხა, აღნიშნა მხოლოდ ის, რომ საქმეში არსებობს შესაბამისი მტკიცებულებები, რომ მოხდეს ავთანდილ წერეთლის მიმართ წარდგენილი ბრალის დადასტურება, თუმცა რა კონკრეტული მტკიცებულებები აქვს გამოძიებას, ვინ არიან მოწმეები, ვინ წერეთლის წინააღმდეგ აძლევენ ჩვენებებს, ამ კითხვებზე პროკურორმა პასუხი არ გაგვცა. რაც შეეხება დაცვის მხარეს, ადვოკატი ამბობს, რომ 48 საათის განმავლობაში აუცილებლად გასაჩივრდება ეს დაუსაბუთებელი გადაწყვეტილება, რომელიც მიიღო მოსამართლემ და მისი თქმით იმ რამდენიმე ტომიდან გამომდინარე, რომელიც მას გადაეცა მტკიცებულებების სახით, აქ არ არსებობს არც ერთი მტკიცებულება, რომელიც ავთანდილ წერეთლის წინააღმდეგ იქნება. საქალაქო სასამართლომ სრულად გაიზიარა ბრალდების მხარის პოზიცია ავთანდილ წერეთლის მიმართ გირაოს გამოყენების თაობაზე და მის მიმართ აკვეთი ღონისძიების სახით გამოიყენა გირაო 500.000 ლარის ოდენობა. შესაბამისად, სასამართლო დასაბუთებულად ჩართვალა, რომ საქმეში არსებობს მტკიცებულებათა ერთობლიობა, რომელიც საკმარისია დასაბუთებული ვარაუდისთვის, რომ სწორედ ავთანდილ წერეთელმა ჩაიდინა მის მიმართ ბრალად შერაცხული ქმედება. მასვე ასევე აეგზავნა ქვეყნის დატოვება.
რა მტკიცებულებები ან ვისი ჩვენებები? ეს იყო ჩვენთვის სრულად მოულოდნელი, აი მათ შორის არც ვადა დაუმატა საკმაოდ თანხაზეა საუბარი ამ საქმეში, ახლა ძირითად ფიგურანტებსაც კი შეუმცირდათ მოთხოვნილი თანხა და ამიტომ იყო ჩვენთვის მოულოდნელი, ალბათ შეიძლება პროკურორებისთვისაც კი მოულოდნელი იყო ამ დოზით შუამდგომლობის დაკმაყოფილება. რაც შეეხება მტკიცებულებებს, ეს ჩვენი ანალიზია, ბუნებრივია, რომ საქმეში პირდაპირ მტკიცებულებები, რომელიც მიუთითებდნენ ავთანდილ წერეთლის დანაშაულებრივ საქმიანობაში მონაწილეობაზე და ის რომ მან განიზრახა სხვა პირებთან ერთად და ასე შემდეგ, როგორც არის ბრალის ფაბულა ჩამოყალიბებული, მსგავსი მტკიცებულებები საქმეში არ არის. არ არის პატარა თანხა, ჩემთვის ჩემი დაცვეშყოფიდან არის ცნობილი, რომ მას ეს შესაძლებლობა არ გააჩნია. ახლა ბუნებრივია, ჩემი რჩევა მის მიმართ როგორც ადვოკატისა არის ის, რომ მოხდეს მოძიება ან თანხის ან უძრავი ქონების. მოსამართლის 3 წუთში მიღებული გადაწყვეტილება მოულოდნელი აღმოჩნდა თავად ავთანდილ წერეთლისთვის, რომელიც ამბობს, რომ გაუგებარია ეს გადაწყვეტილება, თუმცა მისივე თქმით, ეს გადაწყვეტილება წინასწარი იყო მიღებული და მოსამართლემ მხოლოდ გაახმოვანა ეს ფაქტი. წერეთელი ამბობს, რომ ერთადერთი შანსი რომ მოხდეს ამ ფულის გადახდა არის ის, რომ ჩაიდოს გირაოს სახით ის შენობა, სადაც ამ დროისთვის განთავსებული არის ტელეკომპანია პირველი, თუმცა ავთანდილ წერეთელი ამბობს, რომ ის არაპირებს ამ სახით გირაოს გადახდას, თუმცა განსხვავებული პოზიცია აქვს მის შვილს ტელეკომპანია პირველის მფლობელს ვატო წერეთელს, რომელიც ამბობს, რომ აუცილებლად გააკეთებს ამ გადაწყვეტილებას მიიღებს უახლოეს მომავალში იმისთვის, რომ მამა გადაარჩინოს. ნამდვილად არ ხონდა ამ გადაწყვეტილების მოლოდინი. აი ნამდვილად არ ხონდა, იმიტომ რომ ოჯახი ქონებას დიდი ხანი აღარ ფლობს. მე ჩემი პირაზეა ხობარი. ტელეპირველი ჩაუყარეთ ახლა პროკურატურა და ტაჟი დაუყნა. მოსამართლემ რა თქვა, რას უთხრეს ისქნა, აუ აქნა მოსამართლე, არაფერი არ უქნა ისე. მოსამართლეს დაწერილი ქონდა, მოვიდა და просто მოგვისმინა და წაიგიჩა. ტელეპირველის ქონება უნდა ჩადო, აბა მეტი არაფერი არ უნდა ჩადო, აბა მე ეგ უნდა მაგათ, მეტი არაფერი არ უნდა. ვერ ეხიცებიან, ვერა. მე წავალ ციხეში. შევარდაძებროდგა, წავედი სახში, ხო იცი? წავედი ციხეში. მიზანი პირველის განეიტრალება. მე არ გადავიხდი და ვისაც უნდა გადაიხდი. მიზანი პირველის განეიტრალება, ბატონო. რა თქმა უნდა. გამოძიება მიდიოდა ამაზე, რასაც ლაპარაკობ. ჩვენი აზრით ეს უნდა ექნა, ჩვენი აზრით ის უნდა ექნა, იმას ეს უნდა ექნა, ამას ეს უნდა. აი ეს იყო თელი გამოძიება. დაუსაბუთებელი. აბა ეგ არის, აბა რას ლაპარაკობ. პროკურატურას მაგალითად მოყავს გირაოს შეფარდებაზე ხადარკოვსკი რუსეთის წინააღმდეგ. გასაოცარია ეს ჩემთვის, ვერ გაცდა ჩვენი ქვეყნის სასამართლო როგორც ხვდები და პროკურატურა ვერც რუსეთს და ვერც რუსეთის ფედერაციას. სამწუხაროდ ჩემი ოჯახი აქტიურ ბიზნესში აღარ არის. რატო აღარ არის აქტიურ ბიზნესში, ამას ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებთ. და ყველაზე ცუდი ის რაც ხდება გირაოს სახით შეიძლება მოხდეს სავარაუდოდ ტევ პირველის შენობის ჩადება. რომ დავიხსნა მამით ჩემი, იმიტომ რომ ჩვენ ბიზნესში აღარ ვართ და ქონების ჩადება თუ მოგვიწევს ტევ პირველის ჩადება. რასაც ულოცავ პროკურატურას და სახელმწიფოს. მოსამართლის მიერ მიღებული გადაწყვეტილება საეჭვო აღმოჩნდა ტელეკომპანიის თანამშრომლებისთვის და ჟურნალისტები ამბობენ, რომ უფრო მეტი კითხვის ნიშანი გაჩნდა დღეს TBC-ის საქმესთან დაკავშირებით, რომ ავთანდილ წერეთლის მიმართ დაწყებული გამოძიება და წარდგენილი ბრალი პირდაპირ კავშირში არის ტელეკომპანია პირველთან, მის სარედაქციო დამოუკიდებლობასთან და რომ ჟურნალისტების თქმით გაკეთდება ყველაფერი იმისთვის, რომ ახალი სეზონიდან ჩვეულ ფორმატში გავიდეს ტელეკომპანია ჩვეულ მაუწყებლობაში ჩვეული გადაცემებით და ისევ მაღალი რეიტინგებით, მათი თქმით, როგორც ტელეკომპანია პირველის თანამშრომლები ამბობენ, სწორედ ჩვენ მოვიგებთ მშვიდობიან ომს.
მე რამდენად ვამბობ ამ ფრაზებს არ მახსოვს, მაგრამ არ დავიღლები ამ ფრაზების გამეორებით. საქმე 11 წლის წინანდელი საქმე, შენ დღეს ამოუწიო ადამიანს, საქმე რომელსაც არ ყავს დაზარალებული, რომელსაც არ ყავს მომჩივანი და მთელ ქვეყანას უმტკიცო და აჩვენო სანახაობა, რომ თურმე რაღაც ძალიან დიდ კრიმინალებთან გაქვს საქმე, ეს არის წმინდა პოლიტიკური ზეწოლა. ტელევიზიას არავის არ დაუთმობთ, იმიტომ რომ აი ამ ხელებით არის TV პირველი გაკეთებული რა. ესეთი გადაბმული მართულებით გავდიოდით ეთერში. მაშინ, როდესაც სამსახურებიდან გამოყვარეს ყველა იქ მომუშავე ადამიანი. ქართულ ოცნებას ძალიან შეუყვარდა ამ ბოლო დროს ეს სიტყვები. ჩვენ მოვიგებთ ომს მშვიდობითო. აი ჩვენ ნამდვილად მოვიგებთ ამ ომს, ნამდვილად მშვიდობით მოვიგებთ. მართლა საინტერესო პროცესი იყო, იქ როცა არგუმენტების ჭიდილი იყო, ასევე მოსამართლის გადაწყვეტილება ადგილზე მიღებული გადაწყვეტილება დარბაზიდან გაუსვლელად, ალბათ 3 წუთი დასჭირდა მას ამ გადაწყვეტილების მისაღებად. ეს საქმე მისი ყველა ფიგურანტის მიმართ ნამდვილად კითხვის ნიშნებით სავსე საქმეა და პოლიტიკური პროცესის შთაბეჭდილებას ქმნის და ჩვენ ბუნებრივია განსაკუთრებული ინტერესი გვაქვს ამ საქმის მიმართ, იმიტომ რომ მართლაც უკან დგას TV პირველი. ძალიან სწრაფად ყოველგვარი ფორმალობების დაცვის გარეშეც კი ელემენტარული ფორმალობების გარეშე მოხდა ის, რაც ალბათ ყველასათვის მოსალოდნელი იყო, გულისხმობ, რომ 100%-ით შეიძლება მეტითაც მოხდა პროკურატურის მოთხოვნის დაკმაყოფილება. სიღრმისეულად მძიმე ამბები ხდება ამ ქვეყანაში. ეს ეხება TV პირველსაც, ეს ეხება მთლიან მედია გარემოს. TV პირველთან დაკავშირებით ეს ჯანსაღი ბიზნეს სტრუქტურა არის. ზარდი, მიუხედავად მისი სულ რაღაცა 3 წლის ასაკისა და მე დარწმუნებული ვარ, რომ TV პირველი გააგრძელებს ზრდას, მხოლოდ და მხოლოდ, რადგან ეს ჯანსაღი ბიზნესია. ამ ქვეყანაში ჩვენ პრაქტიკულად ყველაფრის იმედს ვკარგავთ, რაც დრო გადის, მით ნაკლები რჩება იმედი, რომ შესაძლოა აი ამ ტიპის, აი ამ ასეთი ტიპის დაწესებულებებში სიმართლე იპოვო და სადმე რამეს მიაკვლიო. ასე რომ ჩვენ გვაქვს ჩვენი თავის იმედი და მათი იმედი, ვისაც ჯერ კიდევ გვაქვს, ასე ვთქვათ, მოლოდინი, რომ უსმენს საქართველოს ხელისუფლება. ჩვენ არაერთხელ გვიბრძოლია რთულ სიტუაციებშიც ყოფილ ვართ და ეხლა ეს არის გუნდი, რომელსაც ვერ მოერევა ვერავინ, ამას გარწმუნებთ ყველას. 11 წლის შემდეგ თაროდან ჩამოღებულ საქმეზე, რომელსაც არც მომჩივანი და არც დაზარალებული ყავს, დღეს საქალაქო სასამართლოში უკვე მესამე პირის მიმართ გაიმართა აღკვეთი ღონისძიების საკითხთან დაკავშირებით პროცესი. როგორც გითხარით, 14 დღიანი ვადა აქვს ავთანდილ წერეთელს, რომ 9 მილიონი გადაიხადოს და როგორც წერეთლების ოჯახი აცხადებს, ერთადერთი შანსი ამ თანხის გადახდის არის იმ უძრავი ქონების შენობის ჩადება, რომელშიც ამ დროისთვის ტელეკომპანია Pirveli არის განთავსებული. ქეთევან გრიგორაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ტელეკომპანია Pirvelis ირგვლივ განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით არხის დამფუძნებელი ევროკავშირის წევრი ქვეყნების დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებს შეხვდა. ვატოწერეთლის თქმით, ელჩებთან აუდიენციის მთავარი აზრია ის, რომ TV Pirveli უნდა დარჩეს გავლენების მიღმა. შეხვედრის დეტალებს და გამოხმაურებებს ტელეკომპანია Pirvelis ირგვლივ განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით რუსტან დუმბაძე მოგვიყვება. TV Pirvelis და მისი მფლობელების ირგვლივ მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით უკვე ინფორმირებულია დიპლომატიური კორპუსი. დღეს ვატო წერეთელი და ნინო ჟიჟილაშვილი ევროკავშირის წევრი ქვეყნების წარმომადგენლებს შეხვდნენ. ასევე ცალკე შეხვედრა გაიმართა ევროკავშირის ელჩთან საქართველოში კარლ ჰარცელთან და ამ შეხვედრებზე მათ მიიღეს დეტალური ინფორმაცია იმ სამართლებრივი თუ პოლიტიკური პროცესების შესახებ, რომელიც TV Pirvelis და მისი მფლობელების ირგვლივ მიმდინარეობს. შეხვედრის დასრულების შემდეგ TV Pirvelis წარმომადგენლები აცხადებენ, რომ დიპლომატიურ კორპუსს გაუჩნდა და დასვა ისეთი კითხვები და სწორედ ის კითხვები, რომელიც ბოლო თვეების განმავლობაში მიმდინარე პროცესებმა გააჩინა საზოგადოებაში. TV Pirvelis წარმომადგენლები იმედს იტოვებენ, რომ ხელისუფლება მოусმენს პარტნიორებს, რადგან მათი თქმით პარტნიორების მთავარი მოთხოვნა არის სწორედ მედია პლურალიზმი და მედია თავისუფლება. აქვე TV Pirvelis წარმომადგენლები ამბობენ, რომ TV Pirveli არ შეწყვეტს მუშაობას და წნეხის მიუხედავად არხი არ დაიხურება. ჩვენ სულ ვგრძნობთ მათ მხარდაჭერას. მე აქ მხოლოდ არა ვარ მოსული იმის გამო, რომ ჩემი ოჯახის დევნა დაიწყო. მთავარი აზრი რაც არის შეხვედრის, TV Pirveli უნდა იყოს და დარჩეს გავლენების მიღმა მოვლენების შუაგულში. ყველაზე კარგი რაც არის, მინდა ჩვენ მაყურებელს უთხრათ, რომ ჩვენ უკვე ორშაბათიდან ვიწყებთ სეზონს
და ყველანაირ ინფორმაციას მივაწოდებ ჩვენ მაყურებელს. ინტერესი არის ტელეკომპანია პირველის მიმართ ძალიან მაღალი. აინტერესებთ ყველა დეტალი, რაც უკავშირდება ჩვენი სამუშაო პროცესის მომავალს. ყველა არის დაინტერესებული, რომ ეს არხი იყოს ისეთი, როგორიც არის, მიუკერძოებელი და არსებობდეს სივრცე ქვეყანაში, ბუნებრივია ეს ძალიან ნათელია, სადაც ადამიანებს შეეძლებათ მოსაზრების თავისუფლად გამოხატვა, სადაც შეეძლებათ რომელზე დაყრდნობით შეეძლებათ ინფორმირებული გადაწყვეტილების მიღება. 2020-ში ვიცით, რომ არის არჩევნები. სწორედ ამიტომ ჩვენ მათ მივაწოდეთ დეტალური ინფორმაცია, როგორც აი იმ სასამართლო შემთხვევასთან დაკავშირებით, რაც წერეთლების ოჯახთან დაკავშირებით მიმდინარეობს, ასევე ტელეკომპანიის ირგვლივ. ყველაფერზე იყო კითხვები, რას ვაპირებთ, როგორ ვაპირებთ, როგორც ფინანსური თვალსაზრისით, ასევე მორალური თვალსაზრისით, როგორ ვაპირებთ გაგრძელებას. ჩვენ პასუხი ბუნებრივია, ყველა მიცი, ჩვენ ვაპირებთ, რომ განვაგრძოთ მუშაობა. ნებისმიერ შემთხვევაში ვიყოთ ეთერში და ნებისმიერ შემთხვევაში, რაც არ უნდა მოხდეს, ვიყოთ შეუვალები ამ თვალსაზრისით. ჩვენი პოზიციები არის ძალიან მყარი. ჩვენ ვიგრძნით და მე პირადად ვიგრძნით ძალიან დიდი მხარდაჭერა. ნახან მათ მოგვისმინეს, დაგვისვეს ძალიან მნიშვნელოვანი კითხვები, აქტუალური კითხვები და ზუსტად ის კითხვები, რასაც ეს პროცესი იწვევს. მე მაქვს განცდა, რომ მათ ეს განცდა აქვს. თუმცა ბუნებრივია არც ერთი ელჩი და არც ერთი დიპლომატიური კორპუსის არც ერთი წარმომადგენელი ამას შესაძლოა ასე ღიად არ ამბობდნენ. ისინი იტყვიან, რომ ქვეყანაში უნდა იყოს თავისუფალი მედია. თუმცა ჩვენ გვაქვს იმედი, რომ ამ შეხვედრებს ექნება შედეგი. ვინაიდან იმედი გვაქვს, რომ ხელისუფლება, რომელიც ქვეყანაშია, უსმენს პარტნიორებს და ამ პარტნიორების განწყობა კი არის ერთმნიშვნელოვანი, რომ ქვეყანაში უნდა იყოს თავისუფალი სივრცეები. ხელისუფლების გავლენებისგან თავისუფალი სივრცეები, მით უმეტეს რომ ტელეკომპანია პირველი არის სივრცე, რომელშიც არათუ ხელისუფლების გავლენა, არამედ არც ერთი პარტიის გავლენა, არც ერთი კერძო პირის გავლენა არც ყოფილა და არც იქნება მომავალში. ტელეპირველის მფლობელთან და წამყვანთან შეხვედრის შემდეგ ჩვენ ასევე გავისაუბრეთ იტალიის ელჩს საქართველოში, რომელიც ასევე ესწრებოდა ამ შეხვედრას. უცხოელმა დიპლომატმა არ ისურვა ამ სამართლებრივ პროცესთან დაკავშირებით დეტალური საუბარი, გამომდინარე იქიდან, რომ სასამართლო პროცესები ჯერ კიდევ მიმდინარეობს, თუმცა ისაუბრა მედიის თავისუფლებაზე. მან განაცხადა, რომ იმედოვნებს, რომ ქვეყანაში შენარჩუნებული იქნება მედია პლურალიზმი, რადგან მისი თქმით ეს არის ქვეყანაში დემოკრატიული პროცესების განვითარების ერთ-ერთი მთავარი ბერკეტი. რაც შეეხება თავად საკითხს, იტალიის ელჩი ამბობს, რომ ეს საკითხი არის საერთაშორისო ყურადღების საგანი და ისინი ამ პროცესებს ბოლომდე მიყვებიან და კარგად დააგვირდებიან. შესაძლებლობა ჰქონდა გავსაუბრებოდით ბატონ წერეთელსა და ტელეპირველის წამყვანს. ჩვენ ამ საქმეს ყურადღებით ვადევნებთ თვალყურს და ასევე ყველა საქმეს, რომელსაც შეიძლება საქმე ჰქონდეს მედიის თავისუფლებასა და პლურალიზმთან. რა თქმა უნდა, ჩვენ არ გვინდა დეტალებში შესვლა, მაგრამ ამავდროულად გვჯერა, რომ მედია თავისუფლება დემოკრატიის მნიშვნელოვანი ინგრედიენტია. საკითხი საერთაშორისო ყურადღებას იმსახურებს და ჩვენ ამ საქმეს ბოლომდე დავაკვირდებით. ტელეპირველის და მისი მფლობელების ირგვლივ მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით ბუნებრივია კრიტიკული აზრი აქვს საპარლამენტო და არასაპარლამენტო ოპოზიციას. ხელისუფლების ოპონენტებისთვის ეჯგარეშია ფაქტი, რომ წერეთლების ოჯახის წინააღმდეგ დაწყებული სამართლებრივი პროცესის უკან სწორედ ხელისუფლების ინტერესი დგას ტელეპირველის მიმართ და მისი სარედაქციო პოლიტიკის მიმართ და ამის ერთ-ერთ მთავარ მიზეზად ხელისუფლების ოპონენტები მოახლოებულ არჩევნებს ასახელებენ. ისინი ამბობენ, რომ ქართულ ოცნებას ახლა აღარ დარჩენია ბერკეტი, რომ შეინარჩუნოს ძალაუფლება და სწორედ ამ გზით ცდილობს, რომ ჩაახშოს ქვეყანაში კრიტიკული აზრი. ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ წინასაარჩევნოდ ქართულ ოცნებას ახლა აღარ აქვს საშუალება, რომ საზოგადოებას შეთავაზოს პოზიტივი და შესაბამისად ის ცდილობს, რომ დახუროს კრიტიკული მედია საშუალება. ისინი სწორედ ტელეპირველზე ზეწოლად აღიქვამენ იმ პროცესებს, რომელიც წერეთლების ოჯახის წინააღმდეგ მიმდინარეობს. თუმცა ოპოზიცია ამბობს, რომ ეს ბრძოლა ხელისუფლებისი არის განწირული, რადგან განწირულია მისი ძალაუფლება 2020 წლისთვის. ესე აღვიქვამ და ზუსტად ესე სახელდებით ვამბობ, რომ არა ტელეპირველის ესეთი კრიტიკული მიუკერძოებელი პოზიცია
რთულად წარმოსადგენია ასეთი განვითარება ყოფილიყო სცენარის და ძალიან დიდი სიფრთხილე მართებდა მმართველ პარტიას და სამწუხაროა რომ მან დაიწყო გადაკვეთა წითელი ხაზების, როდესაც დღეს არის ძალიან დიდი დეფიციტი მედია ბაზარზე დამოუკიდებელი მედიისა ტევე პირველი არის მართლაც ოაზისი და ეს არის თავისუფალი სიტყვის ტრიბუნა, ხდება ასეთი შეტევა მისი დამფუძნებლების მიმართ. ეს მიმდინარე სასამართლო პროცესი ეს გავს ძალიან ღია რევანშისტულ პოზიციას ტელევიზიის მიმართ. შეუძლებელია რომ ეს კონტექსტი არ იყოს დანახული. აბსოლუტურად ცხადია რომ ეს არის საერთო რეპრესიების ნაწილი, ანუ ჩვენ ხედავთ რეპრესიებს მოქალაქეების წინააღმდეგ, რეპრესიებს ოპოზიციის ან პოლიტიკური ფიგურების წინააღმდეგ, ხედავთ ხაზარაძის მიმართ მიზანმიმართულ კამპანიას და ხედავთ ტევე პირველის წინააღმდეგ ფლობელის, ასე ვთქვათ, შანტაჟს და ფინანსური წყაროების გადაკეთებას. ეს არის საერთო სურათი რეპრესიების, რომელიც აირჩია ბიზნა ივანიშვილმა, რომელიც სინამდვილეში კი არ გააძლიერებს მის ძალაუფლებას, არამედ განუზომლად დაასუსტებს და დააკარგვინებს მას. ვხედოთ რა არის მნიშვნელოვანი მომავალ არჩევნებში. ხელისუფლებამ რითი უნდა გაიმარჯვოს. მას პოზიტიური შეთავაზების უნარი ქვეყნისთვის აღარ დარჩა. ამიტომ დარჩა ერთადერთი გზა. ოპონენტები უნდა რაც შეიძლება მეტად დააზიანოს. რითი დააზიანოს? მედია საშუალებებზე შეტევით, შესაძლო ფინანსურ წყაროებზე შეტევით, დედამიწის რუხზე აღარავის ეპარება ეჭვი, რომ ეს ყველაფერი არის პოლიტიკური საარჩევნო მიზნებით ნასაზრდოები და კიდევ მეორე, მე დღემდე ვლაპარაკობდი, რომ გაბრაზებული და სიბრაზისგან ხშირად რაციონალურ განსჯას მოკლებული ნაბიჯებია, დღეს უკვე ეჭვი აღარ მეპარება, რომ ეს არის უკვე შეშინებული ადამიანების ქმედებები. ეხლა არის ტევე პირველის რიგი. ისინი რა თქმა უნდა ვერ ითვენენ და ვერც მოითვენენ თავისუფალ სიტყვას, ვერ მოითვენენ იმას, რომ ტევე პირველზე ისმის ახლა სწორედ აბსოლუტურად ობიექტური ანალიზი იმ გარემოებებისა და საკმაოდ მძიმე ვითარებისა, რაც საქართველოში არის, მათ ამის ატანა აღარ აქვთ, რა თქმა უნდა და ავტოწერეთლის მიმართ აღძრული საქმე, რომელიც თავიდან ბოლომდე არის გამოგონილი, რომ ადამიანს აქვს აღებული სესხი, ჩვენ შეიძლება ამ სესხის მიზნობრიობაზე ან გამართლებაზე ვილაპარაკოთ, მაგრამ ეს არის საბანკო რეგულაციები. ეს არის სამოქალაქო საქმე. ამას სისხლის სამართალთან არავითარი კავშირი და პროკურატურასთან მით უმეტეს არ აქვს, იმიტომ რომ მას არ ყოფილა სახელმწიფო ფულთან ან ბიუჯეტთან დაკავშირებული. შესაბამისად ეს არის, რა თქმა უნდა, დევნა პოლიტიკური და დევნა იმის გამო, რომ კიდევ ერთი თავისუფალი ფანჯარა სიტყვის თავისუფლების დაიხშოს. მე თქვენი ტელევიზია დღეობით არის თუ ერთადერთი არა, ერთ-ერთი რამოდენიმესთან ერთად დარჩენილი ტელევიზია, რომელსაც ვერ აკონტროლებს ქართული ოცნების ხელისუფლება და წინ არის 2020 წლის საპარლამენტო არჩევნები და მათ სჭირდებათ აბსოლუტური კონტროლი მედიაზე, ვინაიდან იციან რომ საქართველოს მოქალაქეებში მათ არანაირი მხარდაჭერა არ აქვს, საქართველოს მოქალაქეები მათ ეტყვიან რომ წავიდნენ ხელისუფლებიდან, აქედან გამომდინარე ბუნებრივია ბატონი წერეთლის საქმეც აი ამასთან არის კავშირში. რაც შეეხება მმართველი გუნდის პოზიციას, სახელისუფლებო გუნდში ერთის მხრივ ამბობენ, რომ ეს არის სამართლებრივი პროცესი და ეს არ არის პოლიტიკოსების საქმე, თუმცა მეორეს მხრივ მაინც საუბრობენ ამ სამართლებრივ პროცესზე და ამბობენ, რომ ის განცხადებები, რომლებსაც ბოლო თვეების განმავლობაში ტევე პირველის მფლობელები აკეთებდნენ, მათში იწვევს ეჭვს. ეს განცხადება დღეს საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერმა გააკეთა და მან განაცხადა, რომ შესაძლოა სწორედ ადგილი ჰქონდეს დანაშაულს. თუმცა ამასთან ერთად ქართული ოცნება ირწმუნება და იმედოვნებს, რომ ეს სამართლებრივი პროცესი, რომელიც დაიწყო ტევე პირველის მფლობელების ირგვლივ, ხელს არ შეუშლის ტევე პირველის მუშაობას. ადამიანი იმასაც ამბობს, რომ მეგობრებს ასესხა 17 მილიონი დოლარი. და შემდეგ ვერც პასუხს სცემს იმაზე, თუ საიდან აიღო ეს 17 მილიონი, როცა ყველამ ვიცით, რომ იგივე მეგობრებისაგან ბანკიდან გამოიტანა ეს თანხა. და ამასთან დაკავშირებით პასუხი მე არა დამაჯერებლად მიმაჩნია, თუმცა ეს ჩემი საქმე არ არის, ისევე როგორც ნებისმიერი პოლიტიკოსის. სამართლებრივ საქმე როგორ მიმდინარეობს, ეს სამართალდამცავი ორგანოების საქმეა, მაგრამ ამ პროცესმა ხელი არ უნდა შეუშალოს დამოუკიდებელი მედია ორგანიზაციის საქმიანობას. ეს არის მნიშვნელოვანი. ამიტომ გასაგებია, რომ დაკავშირებულია პირები, გასაგებია, რომ გარკვეულ შედეგებს იწვევს, მაგრამ ისე უნდა წარიმართოს თვითონ სამართალდამცავი ორგანოების მხრიდან პროცესი, რომ მედია საშუალებას თქვენს ყოველდღიურ საქმიანობაში და მუშაობაში არანაირად არ შეგეშალოთ ხელი და ახერხებდეთ იმას, რომ იმუშაოთ როგორც საჭიროდ თვლით. მათ შორის ფინანსურადაც არ უნდა შეგეშალოთ ხელი. ანუ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, ვინაიდან მედია საშუალება არის გარეული ამ პროცესში.
ის რომ ტევ პირველის მფლობელების ირგვლივ დაწყებული სამართლებრივი პროცესის უკან სწორედ ხელისუფლების ინტერესები დგას ტევ პირველის მიმართ, ამის რამდენიმე არგუმენტს ასახელებენ მედია ექსპერტები, ხელისუფლების ოპონენტები, ასევე ტევ პირველის წარმომადგენლები, ის რომ ჯერ საქმე დაიწყო TBC ბანკში განხორციელებულ ტრანზაქციებთან დაკავშირებით 11 წლის დაგვიანებით, შემდგომ ამას მოჰყვა წერილი, რომელიც საზოგადოებისთვის არის ცნობილი და რომელიც სავარაუდოდ გიორგი გახარიამ TBC-ის ერთ-ერთ დამფუძნებელს მამუკა ხაზარაძეს გაუგზავნა და ტევ პირველის იმედის ტრენდზე გადასვლას ითვალისწინებდა, ასევე ამის შემდგომ დაწყებული სამართლებრივი პროცესი ვატო წერეთლის და ახლა უკვე ავთანდილ წერეთლის წინააღმდეგ ეს პროცესები ხელისუფლების ოპონენტებს აფიქრებინებთ, რომ სწორედ ხელისუფლება ცდილობს ახლა ჩაახშოს ტევ პირველი, თუმცა თავად ტევ პირველის წარმომადგენლები ამბობენ, რომ ამ ბრძოლაში ხელისუფლება განწირულია. რუსტენ დუმბაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. მამუკა ხაზარაძე ბიძინა ივანიშვილს ტელედებატებში იწვევს და აცხადებს, რომ პასუხი უნდა გაეცეს ანაგლის სპორტის მშენებლობასთან დაკავშირებულ ყველა შეკითხვას და საზოგადოებამ უნდა გაიგოს ყველაფერი, რაც არ იცის. მამუკა ხაზარაძის თქმით, არ აპირებს ხელისუფლებასთან ურთიერთობები კულისებში მოლაპარაკებებით დაალაგოს. დათანხმდება თუ არა ბიძინა ივანიშვილი მამუკა ხაზარაძის შეთავაზებას ჯერ უცნობია, თუმცა TBC ბანკის დამფუძნებლები ხელისუფლებას მიმართავენ, რომ არ ეშინიათ და გამოწვევას იღებენ. ანაგლის სპორტის პროექტისა და შემოდგომაზე დაანონსებული პოლიტიკური მოძრაობის დაარსების შეჩერების მცდელობად აფასებენ TBC ბანკის დამფუძნებლები ფინანსური მონიტორინგის სამსახურის მოქმედებას. უწყება მამუკა ხაზარაძისა და ბადრი ჯაფარიძის ანგარიშების დაყადაღების მოთხოვნით დიდი ბრიტანეთის შესაბამის სამსახურებს მიმართა. ხაზარაძისა და ჯაფარიძის განცხადებით ფინანსური მონიტორინგის სამსახური არგუმენტად მათ წინააღმდეგ პროკურატურაში ფულის გათეთრების ბრალდებით დაწყებულ გამოძიებას ასახელებს. TBC ბანკის დამფუძნებლების საერთაშორისო თანამეგობრობისთვის მათ წინააღმდეგ მიმდინარე პოლიტიკურ დევნაზე ინფორმაციის მიწოდებას გეგმავენ და აცხადებენ, რომ ხელისუფლების უკანონო მოქმედების მიუხედავად აშენდება როგორც ანაგლის სპორტი, ასევე შეიქმნება ახალი პოლიტიკური მოძრაობა. პროკურატურისა და საქალაქო სასამართლოს შემდეგ მამუკა ხაზარაძისა და ბადრი ჯაფარიძის წინააღმდეგ მიმდინარე სისხლის სამართლებრივ დევნაში ფინანსური მონიტორინგის სამსახური ჩაერთო, რომელმაც როგორც TBC ბანკის დამფუძნებლები ამბობენ, ბრიტანეთის ანტიტერორისტული თანამშრომლობის ფარგლებში მათი ანგარიშების დაყადაღება მოსთხოვა. მიზანი კვლავ ანაკლის სპორტის არაშენება არის, თვისაც როგორც ხაზარაძე და ჯაფარიძე ამბობენ, ფინანსური მონიტორინგის სამსახური პოლიტიკური იარაღის ფუნქციას ითავსებს, მაგრამ არ გამოუვათ. ასეთი იყო სწორედ TBC-ის დამფუძნებლების პასუხი. ყოველდღიურად ახალი რეპრესიული ღონისძიებები ტარდება ჩვენს წინააღმდეგ. ამჯერად ახალი სიტყვა არის ამ მიმართულებით გადადგმული ფინანსური მონიტორინგის სამსახურის მიერ, რომელმაც მიმართა წერილით ბრიტანეთის შესაბამის სამსახურს ანტიტერორისტული თანამშრომლობის ფარგლებში, რომ თურმე მე და მამუკა ხაზარაძე ვართ ეჭვმიტანილი ფულის გათეთრებაში და ჩვენი ფულადი სახსრები, რომლებიც შეიძლება იყოს ბრიტანეთში, ეჭვი აქვს, რომ არის კრიმინალური წარმოშობის. ეს ცდილობაც, რომელიც ახლა განსაზღვრულია სახელმწიფო სტრუქტურების მიერ, რომლებიც სამწუხაროდ აგრძელებენ პოლიტიკური დაკვეთის შესრულებას, ემსახურება ერთ მიზანს, რომ ჩვენი კანონიერი სახსრების ბლოკირება მოხდეს ბრიტანეთში, ჩვენ ვიღებთ ამ გამოწვევას და ამავდროულად გვინდა ჩვენი მეგობარი ქვეყნების სამსახურებს ვაცნობოთ, რომ დღეს ჩვენს ქვეყანაში, საქართველოში სახელმწიფო სამსახურები გამოიყენება პოლიტიკური დევნის ინსტრუმენტად. ძალიან შეეშინათ მათ. იმიტომ რომ ეს მეთოდები, რომელიც არის და უკვე ერთი წელია ჩვენს მიმართ არის გამოყენებული და იყენებენ უკვე ანტიტერორისტული სამსახურებრივი იმ სამსახურების გამოყენება, რომლის ხელფასებსაც ბიზნესმენები ვიხდით, გამოყენებულია პოლიტიკური დევნისთვის, ეს არის შიშის აბსოლუტურად დიდი პანიკის, ესე თქვა, საფუძველი. მე მინდა პირდაპირ გითხრათ, რომ ჩვენ ნამდვილად არ გვეშინია ბიზნესმენისთვის ანგარიშის დაყადაღებასთან ყველა ანგარიშის გაჩერება, ეს ნიშნავს, რომ ჩვენ ვერ მოემსახურებით იმ ვალებს, იმ ადგილობრივ თუ უცხოურ საკრედიტო, ესე თქვა, მომსახურებას ვერ განახორციელებთ, იმ საბანკო კრედიტებს ვერ მომსახურებით, რომელთაც ჩვენ ვაფინანსებით დღემდე და ვაფინანსებთ ანაკლის სპორტს, არ გამოგივათ არაფერი.
რის საფუძველზე მოითხოვა ფინანსური მონიტორინგის სამსახურმა ბრიტანეთში ხაზარაძე ჯაფარიძისთვის ანგარიშების დაყადაღება. სისულელებზე კომენტარს ვერ გავაკეთებ. ასეთი იყო აღნიშნული სამსახურის უფროსის კომენტარი. პროკურატურამ კი განცხადება საკუთარი ინიციატივით გაავრცელა და გვითხრა, რომ არა ფინანსური მონიტორინგის სამსახურმა ბრიტანეთს, არამედ ბრიტანულმა მხარემ ითანამშრომლა ქართულ უწყებებთან. სახელმწიფო ბრალდების წარმომადგენელი ამბობს იმასაც, რომ მამუკა ხაზარაძე და ბადრი ჯაფარიძე არასწორ ინფორმაციას უკვე მერამდენე დავრცელებენ. ფულის გათეთრებაში ბრალდებული მამუკა ხაზარაძე და ბადრი ჯაფარიძე უკვე მერამდენე ცდილობენ, რომ საზოგადოება შეიყვანონ შეცდომაში, საქართველოს ფინანსური მონიტორინგის სამსახურს არ მიუმართავს ბრიტანული კოლეგებისთვის, პირიქით, ბრიტანულმა მხარემ მიაწოდა ინფორმაცია ქართულ მხარეს ბრალდებულების ფინანსური აქტივობების შესახებ. ანუ აღნიშნული კომუნიკაცია შედგა ბრიტანული მხარის ინიციატივით და დამერწმუნეთ, რომ ამ ქვეყანაში ნამდვილად არის ის უმაღლესი სტანდარტი, სადაც მარტივად გაერჩევა კრიმინალური საქმეები პოლიტიკური დევნის. მამუკა ხაზარაძე კი ფიქრობს, რომ სახელმწიფოს თითქმის ყველა ინსტიტუტის პოლიტიკური იარაღად ქცევა და ბრძოლა. მის წინააღმდეგ იმ სამოქალაქო მოძრაობასაც უკავშირდება, რომელიც ოფიციალურად სექტემბერში უნდა დაფუძნდეს. ხაზარაძე ამბობს, რომ ქვეყანაში იმ ერთის ხელში მიკერძოებული და მახინჯი სახელმწიფო უნდა დამთავრდეს. ძალიან დიდი ინტერესია, მინდა ასევე შეგაშინოთ, უზარმაზარი არმია ახალგაზრდების, პროფესიონალების, რომლებიც გვერდებიან, რომელსაც არ უნდათ ესეთ უიმედო ქვეყანაში ცხოვრება, რომელიც თქვენ შექმნით. ის ხალხი, რომელსაც უნდა აქ სილაღე დაბრუნდეს, ქართველი კაცის ყველაზე მთავარი რამ, სილაღე და საფუძველი იმისა, რომ აქ ადამიანმა ნახოს თავისი პერსპექტივა. საქართველოში არსებობს ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რამ, რომელსაც მეგობრობა ქვია, რომელიც ამ ხელისუფლებას არ აკავს. და ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი მეგობარი საქართველოში და ძალიან ბევრი მეგობარი უცხოეთში, რომლებიც ბოლო 2 დღის განმავლობაში ყველანაირ ზატყობნას გამოთქვამენ იმისათვის, რომ ჩვენის კურსი, რომელიც ავიღეთ და რაც შევპირდით ჩვენ ქართულ ხალხს, რომ ეს რეალობა და ეს მახინჯი, ესე ვთქვათ, მიკერძოებული სახელმწიფო რაღაცა ერთ ხელში უნდა დასრულდეს. ბრძოლის ყველა მეთოდი და ყველა ინსტრუმენტი TBC ბანკის დამფუძნებლების წინააღმდეგ. ასეთია ოპოზიციის შეფასებით ხაზარაძისა და ჯაფარიძის ირგვლივ განვითარებული პროცესები. მათი თქმით, ივანიშვილი ცდილობს საზოგადოებას აჩვენოს, რომ თავად არის სახელმწიფო და ამის სადემონსტრაციოდ ყველა ინსტიტუტს პოლიტიკურ იარაღად იყენებს. მე მგონი არ დარჩა ინსტიტუტი ან რაღაცა ინსტრუმენტი, რომელიც ბიძინევანიშვილმა არ გამოიყენა ხაზარაძესთან ბრძოლისთვის, ყველა მიმართულებით. ჩვენ თვეების განმავლობაში უყურებთ, რომ მის მიმართ მიზანმიმართული კამპანია, რომელშიც ჩართული აბსოლუტურად ყველა ინსტიტუტი და აბსოლუტურად ცხადია, რომ ეს არის როგორც ანაკლიის პროექტის წინააღმდეგ მიმართული ნაბიჯები, ასევე ხაზარაძის როგორც პოტენციური პოლიტიკოსის მიმართ. როდესაც ანტიტერორისტულ სამსახურს რთავ პირდაპირ მიუთითებს თუ რა დონემდეა სახელმწიფო ინსტიტუტები დასული და როგორ მომხმარებულ დონეზე უყურებს ბიზნეს ივანიშვილის სახელმწიფო ინსტიტუტებს. ივანიშვილმა მიაღწია იმ წვერვალს, რომელსაც ქვია სახელმწიფო ეს მე ვარ. და იმ სახელმწიფოს პატარ-პატარა უწყებები, ეს არის ჩემი ქვედანაყოფები და ხო, ჩემი ქვედანაყოფი პროკურატურა ამას იზავს, ჩემი ქვედანაყოფი იმას იზავს. უკვე როდესაც მართველის თავში მენტალიტეტში ასეთი მეტამორფოზა ხდება, რომ სახელმწიფო ეს მე ვარ. ხო, მე უკვე აღარაფრად დაგვიდევენ სახელმწიფო ინსტიტუტები. სამწუხაროდ ეს ხელწერა გავს 2012 წელს, როდესაც მე თავად ვიცავდი ბიძინა ივანიშვილს, როდესაც დაუყადაღეს მას ქონება, ბანკს დაეცნენ თავს და პერსონალური შეტევები მიიტანეს, საბანკო ანგარიშები გააჩერეს და იყო აბსოლუტურად ყველა მხრიდან განხორციელებული შეტევა. დაახლოებით ასეთ ხელწერას ვხედავ. ივანიშვილისთვის ახლა ხაზარაძის წინააღმდეგ ბრძოლა არის პრიორიტეტული, ასეთია ექსპერტების შეფასება, რომლებიც მიიჩნევენ, რომ ყოფილმა პრემიერმა მის წინააღმდეგ ყველა სახელმწიფო სისტემას მიმართა. იურისტები კი სწორედ იმაზე მიუთითებენ, რომ სახელმწიფო უწყებები პოლიტიკისგან დისტანცირებული უნდა იყოს. როდესაც ამ ტიპის საქმეებზე ვლაპარაკობთ და ამ ტიპის გამოწვევებზე ვლაპარაკობთ, ცხადია, ასეთ საქმეებზე ყოველთვის შეიძლება იყოს ფოკუსი, რომ ხომ არ არის ესეთ პოლიტიკურად მოტივირებული საქმეები, მანამ სანამ პროკურატურა, სასამართლო და მსგავსი ინსტიტუციები არ იქნება დისტანცირებული პოლიტიკური პროცესებისაგან. ეხლა ხაზარაძესთან და ჯაფარიძესთან ბრძოლა ივანიშვილისთვის არის მთავარი პრიორიტეტი და ეს ბრძოლა არის აშკარად პოლიტიკური, ეს არის დაფუძნებული შიშზე, რომელიც ივანიშვილს ეთყობა გაუჩნდა ხაზარაძის და ჯაფარიძის
პოლიტიკაში შემოსვლასთან დაკავშირებით, მათი გაკეთებული განცხადებებთან დაკავშირებით. თუ რაიმე სახის საპროცესო მოქმედება გრძელდება, ეს არის გამოძიების ინტერესი და საგანი. ასეთია უმრავლესობის პასუხი კითხვაზე, რას ემსახურება ხაზარაძისა და ჯაფარიძისთვის ბრიტანეთში ანგარიშების დაყადაღება. ბრიტანეთის მხარესთვის არავის არ მეუმართავს. ამასთან დაკავშირებით, თუ არ გაუკეთებია განცხადება პროკურატურას, უნდა გააკეთოს. რაც დააყადაღეს, ის არის დაყადაღებული და იმის იქით არავითარი მიმართვები, არავითარი ბრიტანეთის მიმართვას ადგილი არ ქონია. თუ რაიმე სახის საპროცესო მოქმედებები ხორციელდება, ეს არის გამოძიების ინტერესში და მხარეებს, ვინც არ არიან ამ პროცესში ჩართული, მათთან მიმართებაში ლოგიკური მათ არ ეცნობებათ და ჩვენ არ გვექნება წლობა საქმის მასალებს. რატომ ებრძვის ივანიშვილი ხაზარაძეს ამ შეკითხვაზე პასუხის მოსმენა თავად მამუკა ხაზარაძეს უნდა, რომელმაც დღეს ყოფილ პრემიერ-მინისტრ ტელედებატები შესთავაზა. TBC ბანკის დამფუძნებელმა თქვა ისიც, რომ არასდროს და არავისთან არ დაალაგებს, რადგან მისთვის მთავარი ღირებულება გამჭვირვალობაა. თავაზობ ბიძინა ივანიშვილს მობრძანდეს ტელევიზიაში, შეგვიძლია ეს იყოს იმედი მაგალითად და ვისაუბროთ ღიად. რა წინაპირობა ქონდა, რა მოლაპარაკებები იყო, რა საუბრები იყო, რომელიც საზოგადოება მარიცის. და ერთხელ სამუდამოდ ეს ქვეყანა დაადგეს გამჭვირვალობის გზას, ერთხელ სამუდამოდ დავადგეთ პირდაპირ ურთიერთობის გზას, ჩავაბაროთ ანგარიში ადამიანებს, თქვენ იცით, რომ მე ერთი წლის წინათ განვაცხადე, რომ არანაირი კულისებში მოლაპარაკება. და მე ყველას მინდა მივმართო, ბევრი ადამიანი ხვდება, მამუკა ვერ დაალაგეთ. ძმებო, არ გამოვა. დაალაგებები ამ ქვეყანაში უნდა დამთავრდეს. არას არ დამილაგებია და არც დავალაგებ. უპასუხებს თუ არა ბიძინა ივანიშვილი ხაზარაძის შეკითხვებს დებატების ფორმატში და მიიღებს თუ არა ამ გამოწვევას ყოფილი პრემიერი, ეს ჯერ არ ვიცით. ვიცით, რომ ხაზარაძემ მისი გამოწვევა უკვე მიიღო და როგორც ის ამბობს, არც ეს გამოგივათ, პირდაპირ გეუბნებით. არ გამოგივათ, იმიტომ რომ ანაკლეს აუცილებლად ავაშენებთ. გავრილოვის ღამის პატიმრები დღეს ისევ საკნებში შეაბრუნეს. 21 ივნისის მოვლენებისას დაკავებული 7-ვე პირი მოსამართლე ლევან გელოვანმა პატიმრობაში დატოვა. საქმის პროკურორებმა წინა სასამართლოს ხდომის შემდეგ სასამართლოს შენობა მანდატურების დახმარებით სასამართლოს სათადარიგო კარით დატოვეს. სხვა შემთხვევაში პროკურორებს ცენტრალური კარიდან უნდა ესარგებლოთ, სადაც დაკავებულების ოჯახის წევრები და მხარდამჭერები იყვნენ შეკრებილი. მოსამართლის გადაწყვეტილება მძიმე აღმოჩნდა დაკავებულის ახლობლებისთვის. ბრალდებულების ოჯახის წევრები უსამართლო გადაწყვეტილებაზე საუბრობენ და დაკავებულების გათავისუფლებას ითხოვენ. სალომე ვერტაშვილი გვერდდება თემის დეტალებით პირდაპირ ეთერში. ეთუნა დღეს დაახლოებით 2 საათის განმავლობაში მიმდინარეობდა სასამართლო პროცესი საქალაქო სასამართლოში და 7 პირის საქმეზე მსჯელობდა მოსამართლე ლევან გელოვანი, რომელმაც საბოლოოდ მიიღო გადაწყვეტილება და 7-ვე დაკავებული კვლავ პატიმრობაში დატოვა. როგორც შემდგომ დაკავებულების ოჯახის წევრებმა აღნიშნეს, გადაწყვეტილება არგუმენტებს არ ეფუძნებოდა და როგორც ცნობილია, მხოლოდ 2 არგუმენტზე დაყრდნობით მიიღო აღნიშნული გადაწყვეტილება მოსამართლემ, ესაა მიმალვის საფრთხე და ზეწოლა, რომელსაც ასევე აბსურდულად აფასებენ დაკავებულების ოჯახის წევრები. შეგვიძლია ვთქვათ, რომ საკმაოდ ხმაურიანი იყო ის პროცესები, რომელიც საქალაქო სასამართლოში მიმდინარეობდა. მოსამართლის გადაწყვეტილებას მოჰყვა ხმაური შეძახილების ფონზე მიმდინარეობდა სასამართლოს ხდომა და მას შემდეგ, რაც დაკავებულების ახლობლებმა და ასევე ანტისაოკუპაციო აქციის ორგანიზატორებმა დატოვეს სასამართლოს ხდომათა დარბაზი, უკვე პროტესტმა გადაინაცვლა სასამართლოს ეზოში, სადაც გაშალეს აქციის მონაწილეებმა ბანერები და იყო პროტესტი. ასევე საინტერესოა ის დეტალიც, რომ პროკურორებმა დღეს კომენტარის გარეშე სათადარიგო კარიდან დატოვეს ტერიტორია მედიისგან ჩუმად მანდატურების დახმარებით. შესაბამისად, მათი არგუმენტები თუ რატომ უნდა იყვნენ 7-ვე პირი კვლავ პატიმრობაში, ჩვენთვის არის უცნობი. რაც შეეხება დაკავებულების ოჯახის წევრებს, ისინი საუბრობენ, რომ მათი ოჯახის წევრები არიან პოლიტიკური ნიშნით დევნილები, პოლიტიკური მიზეზით დაკავებულები და ამბობენ, რომ ისინი პირადად ბიძინა ივანიშვილის პატიმრები არიან და ამ შემთხვევაში ხელისუფლება ცდილობს, რომ გადაფაროს ის პროცესები, რომელიც მიმდინარეობს და გარკვეულწილად გაექცეს პასუხისმგებლობას. ამბობენ, რომ 20 ივნისს განვითარებულ მოვლენებზე პასუხისმგებლობა მხოლოდ ხელისუფლებას ეკისრება. როგორ ვითარდებოდა დღეს მთელი დღის განმავლობაში პროცესები
პროცესები საქალაქო სასამართლოში შეგვიძლია ვნახოთ ჩვენს სიუჟეტში. მოსამართლე ლევან გელოვანის ამ გადაწყვეტილებას სასამართლო დარბაზში ხმაური და შეძახილები მოჰყვა. სირცხვილის სწორედ ამ შეძახილის ფონზე მოუწია მოსამართლეს 20 ივნისის მოვლენებზე დაკავებული 7 პირის პატიმრობაში დატოვება. მიმალვის და ზეწოლის საფრთხე. ამ ორი არგუმენტის გათვალისწინებით ლევან გელოვანის გადაწყვეტილებით 7 დაკავებული კვლავ საპატიმროში რჩება. მოსამართლის გარდა შეძახილების ფონზე სასამართლოს დატოვება მოუწიათ პროკურორებსაც. სხვა შემთხვევებისგან განსხვავებით, ამჯერად საქმის პროკურორებმა სასამართლოს შენობა სათადარიგო კარით, მანდატურების დახმარებით და კომენტარის გარეშე დატოვეს. გადაადგილებას არ უზღუდავთ, შეუძლიათ უკუსლით წავიდნენ ძალიან მშვიდად. სასამართლოს გადაწყვეტილება ხმაურიანი აღმოჩნდა. 7 პირის პატიმრობას სასამართლოს შენობასთან პროტესტი მოჰყვა. დაკავებულების ახლობლები, ანტისაოკუპაციო აქციის ორგანიზატორები და პოლიტიკოსები მათი თქმით იმ პოლიტიკურ რეპრესიებს აპროტესტებდნენ, რომელიც ქართულმა ოცნებამ წამოიწყო და რომლის საფუძველზეც ახლა გავრილოვის ღამის 19 მსხვერპლი ციხეში ზის. აი ეს არის პოლიტიკური დაკვეთა თავიდან ბოლომდე, რაც ხდება. დღეს კი არა, უკვე დიდი ხანია. ისე დატოვეს 7 ადამიანი პატიმრობაში, რომ არც უფიქრია მოსამართლეს წინასწარ იწოდა. სირცხვილიას თქმის უფლებასაც აღარ გვაძლევენ. ჩრდილოეთ კორეა, რუსეთი მეტი კი არაფერია. ზუსტად იგივე ხდება, ნელ-ნელა გადმოდის ეს ფორმები. სანამ გიორგი გახარი არ გადადგება, იქ ვიქნებით. ამასთანავე ამ ყველა პატიმარს, რომელიც არის გავრილოვის პატიმარი, აუცილებლად ბოლომდე გვერდში დავდგებით, სამარცხვინოა, როგორც გააპარეს პროკურორები, რა სამარცხვინოდაც გააპარეს, მგონია რომ მაგ მდგომარეობაში რომ თავს იგდება ადამიანი, ვერც კი წარმო. მართლა უნდათ რომ ბიძინა ივანიშვილის ბიუროდ გადააკეთონ აქაურობ. მოსამართლემ როდესაც გადაწყვეტილება წაიკითხა, არც კი გასულა, ერთი წუთითაც კი არ დასულა, რომ დაფიქრებულიყო და ეს გადაწყვეტილება დაეწერა და უბრალოდ ადგადა წაიკითხა. დაცინვა ეს ჩვენი. მაქსიმალურად ჩატენეს აბსოლუტურად ყველა პოლიტიკურად მნიშვნელოვანი და სერიოზული პროცესი, სადაც შეუძლიათ საქმეების ჩაფარცხვა და ჩამალვა. სირცხვილია მოსამართლე, რომელმაც არც დატოვა სათადბიროდ არ დატოვა, რომ გადაწყვეტილება მიიღო, ეგრევე გამოაცხადა გადაწყვეტილება, არც ესმოდა პროკურორების ხმა, რაც ლაპარაკობდნენ. სირცხვილია, უბრალოდ სირცხვილია, როდესაც სასამართლო ასრულებს პროკურატურის და ბიძინა ივანიშვილის დაკვეთას. მოსამართლის გადაწყვეტილება ემოციური აღმოჩნდა დაკავებულების ოჯახის წევრებისთვის. ლევან ჯიქურის პატიმრობაში დატოვებით ოჯახის შემოსავლის მთავარი წყაროს გარეშე დარჩა. მისი მეუღლე ახლა დახმარებას ითხოვს. ამბობს, რომ ჯიქური პატიმრობაში უკანონოდ იმყოფებოდა ჯგუფურ ძალადობაში, რასაც მას სხვა დაკავებულ 18 პირთან ერთად გამოძიება ედავება, ბრალი არ მიუძღვის. 8 ოპერაცია მაქვს გაკეთებული და დღემდე კიდე ოპერაცია მჭირდება. ამ ადამიანისგან და მე სხვა არავინ არ ყავს. მე 2 შვილი მყავს. მეორე ჯგუფის ინვალიდი და დედა ეს პატარა, რომელიც არავინ არ გვარჩენს. ერთ პატარა ოთახში ცხოვრობდა, ეს თუ არ გაითვალისწინეს, სხვენია უბრალოდ საქართველოში რო ცხოვრობ. ეს არის ეს ადამიანია ამბოშის მარჩენალი. საჭმელზე მაქვს, ეხა კი მაქვს, ხვალე მექნება, მაგრამ ზეგ მასე ვინ დამეხმარება? ვინ მეკიდის დედის წამლებს? ის რომ ბესიკ თამლიანი და ზურაბ ბუდაღაშვილი პოლიტიკური პატიმრები არიან, დღევანდელმა გადაწყვეტილებამ კიდევ ერთხელ დაუდასტურა მათ მშობლებს. ამბობენ, რომ დათრგალ თვალებსა და დარბეულ მოსახლეობაზე პასუხისმგებლობა მხოლოდ შინაგან საქმეთა მინისტრს ეკისრება. თუმცა მათი თქმით, ხელისუფლება ამ პასუხისმგებლობას გაურბის და ცდილობს 19 დაკავებულით საქმის წარმოება დაასრულოს. განადგურებული ვარ, შვილო, განადგურებული. სხვა რა შეუძლიათ ამათ შეუძლიათ ჯალათობა, შეუძლიათ ხალხს თვალები დაწყარო, შეუძლიათ ზურგი ესროლოთ. პირდაპირ სათქმელი რა აქვთ ამათ, არაფერი. ვაჟკაცი პირდაპირ გეტყვის სათქმელს. არ არიან ესენი ვაჟკაცები. არგუმენტი არ არსებობს, არგუმენტი არ აქვთ. უბრალოდ ესენი არიან დასჯილი სამაგალითოდ. ხალხო, ქვეყანა თავზე გვექცევა.
რა დროს ამისთანა ბიჭების ციხეში გამოკეტვა, ეს ბიჭები ჰაერივით ჭირდება თავის ოჯახებს, თავისი ოჯახის მარჩენალი არიან, ლუკმაპური ენატრება მათ ოჯახს და ეს ბიჭები ციხეში დაამწყდეს. სასამართლოს გადაწყვეტილება მოულოდნელი არ ყოფილა ოპოზიციისთვის. ხელისუფლების ოპონენტები დარწმუნებულები არიან, რომ 19-ვე დაკავებული პირადად ბიძინა ივანიშვილის პატიმარია. ამბობენ, რომ ხელისუფლება ამ ფორმით გახარიას ხელს აფარებს. ეს არის პირდაპირი რეპრესიები და მოქალაქეების დაშინება და ნაცვლად იმისა, რომ თავად აიღონ პასუხისგებლობა დათხრილ თვალებზე, მათ გადაწყვიტეს, რომ ესეთი დაშინების გზით უბრალოდ ხალხს შეუშლიან, რომ გამოთქვან პროტესტი. აბსოლუტურად ცხადია, რომ ეს არის მოქალაქეების დაშანტაჟების და რეპრესიის გზა, რომელიც აირჩია ქართულმა ოცნებამ. 20 ივნისის საქმეზე ვინმე ხელისუფლების მაღალჩინოსნებიდან აგო პასუხი. აი აქედან უნდა დავიწყოთ. ვინ გასცა ის ბრძანება, ვინ გასცა ადამიანებზე, მოქალაქეებზე, მშვიდობიან მოქალაქეებზე ნადირობის ბრძანება. ვინმე არის დაკავებული? არავინ არ არის დაკავებული. ხო, არავინ არ არის პასუხისგებლობაში მიცემული. აქ არის თავარი რამ შიში დათესო, რომ საზოგადოებაში ანტისაოკუპაციო მიტინგზე აფიქსირებდნენ პოზიციას, რომ არ უნდათ რუსული ოკუპაცია, მათ არ უნდათ რომ ეს ქვეყანა ჩავარდეს რუსეთს. ესენი არიან გმირები, თანამედროვე ქართველი გმირები, ბიჭები, რომელთაც დაამტკიცეს, რომ ჩვენ რისეული ახალგაზრდობა გვყავს. ქართულ ოცნებაში გამოძიებას ელოდებიან, ამბობენ, რომ საქმეს პოლიტიკური ქვეტექსტი არ აქვს და ყველა კითხვას პასუხს სწორედ საგამოძიებო უწყება გასცემს. აქცენტები უნდა გაკეთდეს დროულ გამოძიებაზე და ყველაფერს წერტილი უნდა დაესვას. ყველა საკითხთან დაკავშირებით უნდა იყოს მკაფიო პასუხი. მიმდინარეობს პროცესი და მე მახსოვს ის დრო, როდესაც ასეთ პროცესებს სადღაც 2 წუთი, 2-3 წუთის ფარგლებში ამთავრებდნენ. საზოგადოებას უნდა კონდეს განცდა იმისა, რომ გამოძიება ჩატარდა სრულფასოვნად. ბრძოლა გრძელდება. დაკავებულების ოჯახის წევრები ახლა ხმას მიაწვდენენ ყველა საერთაშორისო და ადგილობრივ ორგანიზაციას. გეგმავენ სახალხო დამცველთან შეხვედრასაც. უნდა ვიცოდეთ, რომ ეს არ არის სამართლებრივი პროცესი და ამ პროცესის სამართლებრივად მოგება პრინციპში შეუძლებელია, როდესაც დიქტატურა ერთის მხრივ და მეორეს მხრივ პოლიტიკური დევნა და პოლიტიკური მოტივებით ხალხის პატიმრობაში აყვანა. 20-21 ივნისის მოვლენებზე გამოძიება 225 მუხლის მეორე ნაწილით მიმდინარეობს, რაც ჯგუფურ ძალადობას გულისხმობს. საერთო ჯამში აღნიშნული ბრალდებით აქციის მონაწილე 19 პირია დაკავებული, მათ შორის თავდაცვის ყოფილი მინისტრი ირაკლი ოქრუაშვილი, ბრალი წარედგინა ნიკა მელიასაც. გარდა აქციის მონაწილე 19 დაკავებული პირისა, პასუხისგებაში მიცემულია შინაგან საქმეთა სამინისტროს 4 თანამშრომელიც. ერთ-ერთ სამსახურეობრივი უფლებამოსილების გადამეტების მუხლით ბრალი სწორედ დღეს წარედგინა. გავრცელებული ინფორმაციით უახლოეს ერთ კვირაში მოქმედ პრემიერს ერთ-ერთი ვიცე-პრემიერი ან გიორგი გახარიან მაიაც ქიტიშვილი ჩაანაცვლებს. შინაგან საქმეთა მინისტრის პოსტს კი ქართული ოცნების პოლიტიკური მდივანი ირაკლი ღარიბაშვილი დაიკავებს. რაც შეეხება პრემიერ-მინისტრს მამუკა ბახტაძეს, ჩვენი ინფორმაციით პრემიერობიდან წასვლის შემდეგ ის სავარაუდოდ სამუშაოდ ერთ-ერთ საერთაშორისო ფინანსურ ორგანიზაციაში წავა. ლარის კურსს და მოუგვარებელ ეკონომიკურ პრობლემებს დიდი ალბათობით ასევე შეეწირება ეკონომიკური გუნდის მინისტრების პორტფელებიც. მოსალოდნელ სამთავრობო ცვლილებებზე საუბრობენ ოპოზიციაში და ამბობენ, რომ გადაწყვეტილების მთავარი მიმღები ბიძინა ივანიშვილია და ერთი პაიკის მეორეთი ჩანაცვლება არაფერს ცვლის. მართულ გუნდში კი ირწმუნებიან, რომ სამთავრობო ცვლილებების საკითხი ამ ეტაპზე არ განიხილება და ინფორმაციას არ ფლობენ. გიორგი გახარია პრემიერ-მინისტრის პოსტზე. ბიძინა ივანიშვილის საკუთარ გუნდში არაორდინალური გადაწყვეტილებისთვის ემზადება. TV პირველის ინფორმაციით, უახლოეს მომავალში მამუკა ბახტაძეს ერთ-ერთი ვერსიით შინაგან საქმეთა მინისტრი გიორგი გახარია შეცვლის. პირი, რომლის გადაყენებას საზოგადოების ნაწილი და ოპოზიცია ორ თვეზე მეტია რუსთაველის გამზირზე ითხოვს, სავარაუდოდ მთავრობას უხელმძღვანელებს. 20 ივნისის მოვლენების შემდგომ პოლიტიკური კრიზისის გამო მოსალოდნელი სამთავრობო ცვლილებები მამუკა ბახტაძემ ამ დრომდე ვერც ერთხელ უარყო. მოქმედი პრემიერ-მინისტრი არ ამბობს, თუმცა ცნობილი ხდება, რომ თუ კი გიორგი გახარია პრემიერ-მინისტრის პოსტს დაიკავებს, სავარაუდოდ დაწინაურება ყოფილ შინაგან საქმეთა მინისტრს ირაკლი ღარიბაშვილსაც ელის და ის ძალოვანი უწყების ხელმძღვანელის პოსტს კვლავ დაიკავებს. ცვლილებებს ელოდება საპარლამენტო ოპოზიცია, თუმცა ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ ნებისმიერი გადათამაშება მართულ გუნდს სარგებელს ვერ მოუტანს. მეტიც ევროპულ საქართველოში ამბობენ, რომ გიორგი გახარიას გაპრემიერება ნიშნავს ქვეყნის რუსულ ორბიტაზე დაბრუნებას, რადგან მათივე თქმით, მოქმედი შინაგან საქმეთა მინისტრი ბიძინა ივანიშვილისთვის ყველაზე მორჩილი კადრია რუსული ინტერესების გატარებისთვის.
თუ გახარიას დანიშნავს ივანიშვილი, ეს იქნება კიდევ ერთი დადასტურება იმისა, რომ ეს ბოლომდე არაადეკვატურია და არ ესმის საზოგადოების მოთხოვნებს, იმიტომ რომ ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში მთავარი მოთხოვნა საზოგადოებაში არის გახარიას სახლში გაშვება. და თუ მას დააწინაურებს, მორიგჯერ გამოჩნდება, რომ ეს ადამიანი სრულიად დისტანცირებული არის საზოგადოებრივ აზრს. ანალოგიურად იგივე კონტექსტში შეგვიძლია განვიხილოთ, თუ იგივე ბატონ ღარიბაშვილს დააბრუნებენ, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე უფრო არაპოპულარული, არაეფექტური და არაფრის მაქნისი მინისტრი იყო და დაგვამახსოვრა თავი როგორც ბოღმიანმა და პოლიტიკური ოპონენტების მიმართ რაღაც ასეთი აგრესიული ნაბიჯების გადადგმის მომხრე მინისტრმა და მხოლოდ ამით. ანუ საბოლოო ჯამში დიდი მნიშვნელობა ბუნებრივი არ ექნება ამ გადაადგილებას. სამთავრობო ცვლილებებს ელოდება არასაპარლამენტო ოპოზიციაც, თუმცა ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ გადაადგილება სახელისუფლებო გუნდში ემსახურება არა საზოგადოების მოთხოვნას, არამედ საკუთარ ინტერესებს. თუ კი პრემიერის პოსტს დაიკავებს შინაგან საქმეთა მინისტრი, ეს ოპონენტების თქმით იქნება არა თვითგადარჩენა, არამედ თვითგანადგურება. არასაპარლამენტო ოპოზიციაში ამბობენ, რომ გახარიას დაწინაურებით მთავრობის მეთაურის პოსტზე დაუფარავი გახდება ბიძინა ივანიშვილის ზრახვები, რომ ძალადობის გზით შეინარჩუნოს ძალაუფლება და მოიგოს 20-20-ის არჩევნები. თუმცა ოპონენტები ხელისუფლებას აფრთხილებენ, რომ ამ ცინიზმს საზოგადოება მათ არ აპატიებს. ქვეყანას მთავრობა ჭირდება მოსახლეობის პრობლემების მოსაგვარებლად. და აქ ცვლილებები ხდება საკუთარი პოლიტიკური პრობლემების მოსაგვარებლად. სულ 1 წლის წინ იყო კვირიკაშვილი გაუშვეს, მოიყვანეს ახალი პრემიერი და გვითხრეს, რომ აი ეხლა ივანიშვილით გაძლიერებული გუნდი მოსახლეობას მოგრიდა შვებას. ამ 1 წლის განმავლობაში მოსახლეობას შვება არაფერში არ უგრძნია, თავად მთავრობამ და ოცნებამ ახალ პრობლემებში გაყვეს თავი და ეხლა რაღაცა გადაადგილებით აპირებენ მორიგი პატარა პრობლემების მოგვარებას. აი აქ თავდაყირაა დამდგარი ყველაფერი. ეს პირველი არ არის საქართველოში მოსალოდნელი, როცა ისინი თვითგანადგურებაზე იწყებენ ბოლოს მუშაობას. თუ ასეთი გონი არის და თვითგადარჩენის ინსტინქტი მაინც იმუშავებს, მათ ეს არ უნდა ჩაედინონ. მაგრამ თუ ისინი ისევ ძალადობაზე იღებენ მიმართულებას და მათი მთავარი იქნება, რომ ძალიან მაგრები ვართ და ყველას დავიჭერთ და 20 ივნისას გავიმეორეთ და საერთოდ გამოვაცხადებთ ქვეყანაში საგანგებო ვითარებას და საერთოდ კუჩაში აღარ გამოგიშვებთ ქართველებმა, მაშინ რა თქმა უნდა საჭირო გახარია. და ვიხილავთ ალბათ გახარიას. გიორგი გახარიას დანიშნა ეს იქნებოდა სწორედ იმ ცინიზმისა და საზოგადოების მიმართ იმ აგდებული დამოკიდებულების გამოხატვა, კიდევ ერთი გამოხატვა, რომელსაც ბოლოს უკვე აი ასე დაუფარავად მიმართავს ბიძინა ივანიშვილი, რომელიც საზოგადოებას ეუბნება, რომ მე თქვენ ჩემთვის არ არსებობს, თქვენი აზრი მე არ მაინტერესებს. გახარიას შესაძლო გაპრემიერება განსაკუთრებით მიუღებელია მათთვის, ვინც მის არათუ დაწინაურებას, არამედ გადადგომას ორ თვეზე მეტია რუსთაველის გამზირზე ითხოვს. 20 ივნისიდან დღემდე ქუჩაში შეკრებილი ახალგაზრდები ამბობენ, რომ ამ გადაწყვეტილების მიღების შემთხვევაში ხელისუფლება უფრო დიდ პროტესტს მიიღებს და ეს პროცესი უფრო მეტად დააჩქარებს ოცნების ხელისუფლებიდან წასვლას. აბსოლუტურად არწმუნებული ვარ, რომ გახარია პრემიერობის შემდეგ ვიხილავთ მატროსებზე უფრო მეტად ვიდრე არა. ანუ ეს გზა გავლილი გვაქვს, ყველას ნანახი გვაქვს, როგორც ხდება, როგორც ამთავრებს რაღაცა ძალადობაში გადასული რეჟიმი, რომელიც სინამდვილეში უბრალოდ უნდა ყოფილიყო რაღაც სამსახურში მყოფი მთავრობა და არა რეჟიმი. ეს არის კიდევ ერთი ნიშანი იმისა, რომ ქართულ ოცნებას ფეხზე კიდია, რას ფიქრობს მოსახლეობა, რას აპროტესტებს, ქვეყნის მთავარი გამზირი რომ დაკავებული ამ აქციით უკვე 69 დღეა. მეტიც უარესია ქართული ოცნებისთვის თუ გიორგი გახარია გახდება პრემიერ-მინისტრი, იმიტომ რომ ყველა იმ საკითხზე, ყველა იმ ბედურებაზე, რაც ქვეყანაში ტრიალებს, უკვე პირდაპირ მოეთხოვება გიორგი გახარიას პასუხი. საპარლამენტო უმრავლესობის წევრები ტრადიციულად მოსალოდნელ სამთავრობო ცვლილებებზე ინფორმაციას არ ფლობენ. ამბობენ, რომ მათთან მსგავსი მოლაპარაკებები არ მიმდინარეობს და სამთავრობო ცვლილებების შესახებ არაფერი იციან. გვამისამართებენ პრემიერთან, რადგან გვარწმუნებენ, რომ ბახტაძემ უკეთ იცის, რას გეგმავს საკუთარ გუნდში. მე ჯერჯერობით მართლა არ შემიძლია რომ რაღაც კონკრეტული და ღირებული გითხრათ ამასთან დაკავშირებით. ამიტომ გამიჭირდება თვითონ პრემიერმა ბუნებრივია უკეთ იცის თავის კაბინეტში რა იმოცვლილებებს გეგმავს თუ არა. ჩვენთან ჯერჯერობით ამაზე მსჯელობა არ ყოფილა. ჩვენ ვერ დაგიდასტურებთ რა თქმა უნდა რაიმე სახის მსგავსი ტიპის ინფორმაციას, ვინაიდან ეს არ არის ოფიციალური ინფორმაცია, მე ვერ გეტყვით ვისგან ვრცელდება, შესაბამისად მსჯელობა ამ საკითხზე დღეს ყოველგვარ აზრს მოკლებული. ნებისმიერ ხელისუფლების ამოცანა, რომ ყოველთვის
გააძლიეროს გუნდი, იქნება ეს საკანონმდებლო, იქნება ეს სამთავრობო მრავალი მიმართულებით. პრემიერ-მინისტრის ცვლილება TV პირველის ინფორმაციით სექტემბრის დასაწყისში იგეგმება. მამუკა ბახტაძემ დღეს მედიასთან კომენტარი არ გააკეთა, თუმცა რამდენიმე დღის წინ მიანიშნა, რომ სამთავრობო გადაადგილებებს შემოდგომაზე ვიხილავთ მას შემდეგ, რაც ის მთავრობის სამოქმედო გეგმას პარლამენტს წარუდგენს. ოპოზიცია ამბობს, რომ ეს ბიძინა ივანიშვილის ბოლო გაფართხალება იქნება, რადგან შიდა გადაადგილებით 20-20-ის არჩევნებს მაინც ვერ მოიგებს. დაბოლოს ტელეკომპანია პირველი ახალი სეზონისთვის ემზადება 29 აგვისტოს ეთერში დღის ამბები ბრუნდება ორშაბათიდან კი არხს თოქ-შოუები ხალხის პოლიტიკა რეაქცია პოლიტმეტრი და პირველები შემოერთდება ტელეკომპანია პირველი არის და რჩება გავლენების მიღმა მოვლენების შუაგულში მოვლენების შუაგულში აღმოჩნდებით. დღის ამბებს რეალურად ჰქონდა ძალიან მოკლე ერთკვირიანი პაუზა, თუმცა ამ ქვეყანაში ერთი კვირაც არის საკმარისი ძალიან სერიოზული ცვლილებებისთვის და სწორედ ამ ცვლილებების გამო ჩვენ დაგეგმილზე ცოტათი უფრო ადრე ხუთშაბათს დავუბრუნდებით პირდაპირ ეთერში, რადგან ვფიქრობ, რომ ეს ფორმატი დღეს არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი. ტელეკომპანია პირველის მაყურებელი იღებს ინფორმაციას, თუმცა ალბათ საინტერესოა კვლავ ბევრი კრიტიკული შეკითხვა და ძალიან ბევრი სტუმარი, ბევრი განსხვავებული აზრის მოსმენა, ის რასაც დღის ამბების ტელეკომპანია პირველის მაყურებელს ყოველდღე 2-ზე და 4-ზე და დიანა ტრაპაიძე გახსნის ხუთშაბათს ამ ეთერს ორშაბათიდან უკვე მთელი გუნდი თოქ-შოუებით ჩაერთვება იმაში, რომ ტელეკომპანია პირველის მაყურებელი იყოს სრულად ინფორმირებული იმ ინფორმაციით, რომელიც როგორც ჩვენ ხშირად ვამბობთ ჩვენი ეთერით არის გავლენების მიღმა და ინფორმაციით, რომელიც არის ყოველთვის მოვლენათა შუაგულიდან. ჩვენ მაყურებელს პირდებით იმას, რომ სრული დატვირთვით შევდივართ ახალი სეზონიდან პირდაპირ ეთერში 2 დღეში ანუ ხუთშაბათს უკვე დღის ამბები იწყებს მუშაობას, ორშაბათიდან ხალხის პოლიტიკა, სამშაბათიდან რეაქცია, ოთხშაბათიდან პოლიტმეტრი, ხუთშაბათს ისევ რეაქცია, პარასკევს პირველები სრული დატვირთვით მუშაობს ასევე საინფორმაციო სამსახური. ყველა გადაცემა იქნება პირდაპირ ეთერში და მიუხედავად იმისა, რა პროცესები ვითარდება ტელეკომპანია პირველის გარშემო, ჩვენი მაყურებელი მიიღებს სრულყოფილ ინფორმაციას ქვეყანაში მიმდინარე ყველა მოვლენაზე. დღის შემაჯამებელი გამოშვება დასრულებულია, მე ხვალამდე გემშვიდობებით ნახვამდის.